სამშვიდობისა, ეს იმედი ლაივია გიორგი ფუტკარაძესთან და მაგდა ანიკაშვილთან ერთად. გამარჯობა, მთავარ ამბებს გიყვებით ისე როგორც არავინ სხვა. ჟენევაში რუსეთ-უკრაინის ომის ბედი წყდება, შეხვედრები დაწყებულია, მოლაპარაკების მაგიდაზე ტრამპის 28 პუნქტიანი გეგმადევს. პრემიერი კობახიძე რომის პაპს შეხვდება, დეტალები რამდენიმე წამში, მანამდე კი მიმოხილვას ვიწყებთ გზების დეპარტამენტის მიერ ცოტა ხნის წინ გავრცელებული ინფორმაციით ქვეშეთი კობის გზის მშენებლობისას სოფელ წკერეთთან საყრდენი კედლის მოწყობის სამუშაოებისას სავარაუდოდ მიწის მასა ჩამოიშალა და სამშენებლო კომპანიის 5 თანამშრომელი თურქმენეთისა და ჩინეთის მოქალაქეები მოყვნენ ჩამოშლილი მასის ქვეშ. ნაპოვნია 4 ცხედარი, ხოლო ერთი პირი გადაყვანილია კლინიკაში. ადგილზე მობილიზებული არიან საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ჯგუფები და საავტომობილო გზების დეპარტამენტის წარმომადგენლები. ფაქტზე დაწყებულია გამოძიება. საავტომობილო გზების დეპარტამენტი კონტრაქტორი კომპანიისგან მოითხოვს უსაფრთხოების ნორმების დაცვას, მაქსიმალურად გამკაცრებას ამ ნორმების და სამუშაო წარმოებისას რეგულაციების მკაცრად დაცვას ნათქვამია განცხადებაში. გადავიდეთ დღის მთავარ თემებზე. შეერთებული შტატების დელეგაცია სახელმწიფო მდივან მარკო რუბიოს ხელმძღვანელობით უკრაინის დელეგაცია პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის ანდრეი ერმაკის მეთაურობით საფრანგეთის, გერმანიის და დიდი ბრიტანეთის წარმომადგენლები მრჩევლების სტატუსით. ასეთია მოლაპარაკებაში მონაწილე მხარეების შემადგენლობა. შვეიცარია მასპინძლობს შეხვედრებს, რომელთა მიზანიც ტრამპის 28 პუნქტიან გეგმაზე პოზიციების შეჯერება. პროცესი მედიის ჩართულობის გარეშე მიმდინარეობს. სოციალურ ქსელში ვრცელდება პრეზიდენტ ზელენსკის განცხადება, რომ ურთიერთგაგება არსებობს. ამერიკული წინადადებების შესაძლოა მოიცავდეს უკრაინულ ხედვებზე დაფუძნებულ ელემენტებს და რომ დელეგაცია განაგრძობს ჟენევაში მუშაობას. უკრაინისთვის შეთავაზებული ამჟამინდელი სამშვიდობო გეგმა საბოლოო წინადადება არ არის და ის შეიძლება კიდევ შეიცვალოს, აღნიშნა ჟურნალისტებთან საუბრისას დონალდ ტრამპმა. ამერიკის პრეზიდენტმა ისიც თქვა, რომ უკრაინის ხელმძღვანელობამ ნულოვანი მადლიერება გამოხატა მისი ძალისხმევის მიმართ, ხოლო ევროპა აგრძელებს ნავთობის ყიდვას რუსეთისგან. თამაშგარე მდგომარეობაში დარჩენილი ევროკავშირი თავის მხრივ ამერიკულ გეგმას იწუნებს და საკუთარ ალტერნატივაზე მუშაობს. დიდი ოცეული სამიტის ფარგლებში შეკრებილმა ლიდერებმა განაცხადეს, რომ ევროპული ქვეყნების თანხმობის გარეშე გადაწყვეტილების მიღება დაუშვებელია. პროცესში ჩართვა მოითხოვა გერმანიის კანცლერმა ტრამპთან სატელეფონო საუბრისას. ის თუ როგორ დასრულდება ომი, დიდ გავლენას მოახდენს ევროპის მომავალზე. ამ არგუმენტით ითხოვს ადგილს მოლაპარაკების მაგიდასთან ევროკავშირი. სანამ ჟენევაში შტატების მიერ შემუშავებულ გეგმაზე პოზიციების დაახლოება და საბოლოო გადაწყვეტილება გახდება ცნობილი, გავიხსენოთ რა გზას გადიოდა საქართველოს რუსეთ-უკრაინის ომის დაწყებიდან დღემდე. აქციები პარლამენტის წინ მოხალისეების გაგზავნის მოთხოვნით, სხვადასხვა NGO-ების წარმომადგენლების არაერთ გზის მოწოდება, რომელიც ომში ჩართვას ემსახურებოდა და ბუნებრივია გვერდს ვერ ავუვლით და იმ განცხადებებს, რომელიც უკრაინიდან კეთდებოდა და ყველას ახსოვს უმაღლესი რანგის პირების კომენტარები, რომ ბრძოლაში შევხიდებოდით და აფხაზეთსა და სამეჩაბლოში ტანკებით შევსულიყავით. ხელისუფლების ოპონენტები დღეს უკვე აღარ საუბრობენ ისე რიხიანად, როგორც ეს აქამდე ხდებოდა. სამაგიეროდ ამ დღეებს იხსენებენ ხელისუფლებაში. რა პროვოკაცია არ მოგვიწყვეს, როგორ არ გვამონათეს, საიდან არ მოგვიარეს, რა არ გვეძახეს, რა არ გვაკადრეს, როგორ არ გვაშანტაჟეს, რა არ დაგვაბრალეს და ეს ყველაფერი მხოლოდ იმიტომ, რომ საკუთარი ქვეყანა და ხალხი არ გავწირეთ. მხოლოდ იმიტომ, რომ საკუთარ სამშობლოს ვემსახურეთ და არა სხვა ქვეყნების სპეცსამსახურებს, დაწერა უმრავლესობის ლიდერმა ირაკლი კირცხალიამ. უკრაინაში განვითარებულ მოვლენებზე ისაუბრა პარლამენტის თავმჯდომარემაც შალვა პაპუაშვილის თქმის, უკრაინის ხელისუფლება დღეს ისეთ მდგომარეობაშია, რომ არც ომის გაგრძელება შეუძლია და არც ომის დასრულება. ორივე არჩევანი არის მძიმე უკრაინელი ხალხისთვის. მისი თქმით, გარკვეულ ძალებს უნდათ, რომ საქართველოს ამ დღეში ჩავარდნილიყო, ქვეყნის მასშტაბებიდან გამომდინარე კი ამას გაცილებით ნაკლები დრო დასჭირდებოდა. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში არის დიდი გამოფხიზლება ყველასთვის, რომ შეხედონ იმ რეალობას, თუ როგორ იმართება საერთაშორისო პოლიტიკა. არავინ შეიწუხებს თავს ჩვენი ერის ინტერესებისთვის, ყველა საკუთარ ინტერესებზე ფიქრობს და ამ ინტერესებიდან გამომდინარე უყურებს სხვა ქვეყნებს. ამიტომაც იყო, რომ 2022 წელს ასე პაიკად გვწირავდა ბევრი, აცხადებს შალვა პაპუაშვილი. ხელოვნური პროტესტის ორგანიზება, დეზინფორმაციის გავრცელება, შეტევა ეროვნული მნიშვნელობის პროექტებზე, ეკლესიაზე, ავტორიტეტებზე, ყალბი ამბების მომზადების და საზოგადოების განწყობებზე ზემოქმედების რთული სქემა,
რომელიც იმედის კვირამ გაშიფრა ამ ხელს უცხოური სპეცსამსახურების შექმნილ და მართულ სისტემას საქართველოში, რომელიც მედია ორგანიზაციების ნიღაბს ეფარება. ონლაინ გამოცემებში დასაქმებული ადამიანები, არა ჟურნალისტები, ძირითადად NGO-ების წარმომადგენლები, აქტიურობენ აქციებზე, ხელოვნურად ამწვავებენ სიტუაციას, ქმნიან, იღებენ და ავრცელებენ კონტენტს, რომელიც ქვეყანაში ხელოვნური პროტესტის შენარჩუნებას ემსახურება. სოლიდური დაფინანსების სქემაც საკმაოდ რთულია, ქართული ფარასამოქმედების შემდეგ ფინანსური ნაკადები უნივერსიტეტების და უკვე ნახსენები ონლაინ მედიის გავლით მოძრაობს. ორგანიზაციების დიდმა ნაწილმა ანგარიშები ქვეყნის ფარგლებს გარეთ გაიტანა. 10 თვეში ევროპული და ბრიტანული ფონდებიდან ამ ქსელის მხარდასაჭერად 17 მილიონ ლარზე მეტია გადმორიცხული. როგორც გაირკვა, მოქმედებს დაფინანსების ჩრდილოვანი სქემად სპეციალური ფინანსური სისტემა VICE. ისიც საყურადღებოა, რომ ევროპელმა დონორებმა პროპაგანდის ეს ინსტრუმენტი USAID-ის გაუქმების შემდეგ გადაიბარეს. ბოლო ინსტრუქციების თანახმად უცხოური სპეცსამსახურების მიერ მრავალი წლის განმავლობაში დაფინანსებული და დატრენინგებული ჯგუფის სამოქმედო არეალი, სოციალური ქსელები, ხოლო მთავარი სამიზნე სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის ეკონომიკური პროექტების დისკრედიტაციაა. მონოლოგის ბოლოს უნდა გითხრათ, რომ ეს დღეები განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ქართული კულტურისთვის. აღინიშნება ვატიკანის იუბილე და პირველად ქვეყნის ისტორიაში საქართველოს და ქართველი ხელოვანები ამ საიუბილეო ღონისძიებებში მონაწილეობენ. 2 დღის წინ რომის პანთეონში გორის ქალთა კამერული გუნდის სოლო კონცერტი გაიმართა. უკვე დღეს სანტა-მარია-მაჯორეს ბაზილიკაში იმართება სახელმწიფო კამერული გუნდის კონცერტი, რომელსაც სვიმონ ჯანგულაშვილი ხელმძღვანელობს. შესრულდება როგორც ქართული საგალობლები, ასევე ხალხური სიმღერები და ქართველ კომპოზიტორთა საგუნდო ნაწარმოებები. აუდიტორია პატრიარქის ავე მარიასაც მოისმენს იანო ალიბეგაშვილის შესრულებით. უკვე ოფიციალურად დადასტურებულია, რომ რომში მყოფი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ყობახიძე ხვალ პაპ ლეო მე-14-ს და წმინდა საყდრის სახელმწიფო მდივან კარდინალ პიეტრო პაროლინის შეხვდება. ჩვენ ჩავწერეთ ცოტა ხნის წინ რომიდან მინისტრი თიკა რუხაძე, რომელიც საუბრობს ამ მნიშვნელოვან ღონისძიებაზე და რომელიც ქართული სამთავრობო დელეგაციის წევრია. მოგესალმებით ქალბატონო თინათინ და დიდი მადლობა ამ ჩართვისთვის, რომ ასეთ მნიშვნელოვან დღეს ხართ იმედი ლაივის სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა მაგდა გიორგი, მოგესალმებით, მივესალმები იმედის მაყურებელს და მთელ საქართველოს აქედან რომის შუაგულიდან გილოცავთ გიორგობას და ყველაფერს საუკეთესოს ვუსურვებ როგორც ჩვენ ქვეყანას, ისე მთელ სამყაროს, მშვიდობას და წმინდა გიორგი ფარავდეს მთელ საქართველოს. დიდი მადლობა, ჩვენც გილოცავთ საუკეთესო სურვილებით და დავიწყოთ საუბარი აი მართლაც ისტორიული მნიშვნელობის მოვლენაზე. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც საქართველოს მონაწილეობს ვატიკანის საიუბილეო თარიღთან დაკავშირებულ ღონისძიებებში და როგორც ვიცით, სულ ცოტა ხანში უნდა დაიწყოს მეორე კონცერტი სანტა-მარია-მაჯორეს ბაზილიკაში. უკვე სამების მგალობელთა გუნდის შესრულებით მსმენელი მოისმენს როგორც ქართულ გალობას, ისე კომპოზიტორთა ნაწარმოებებს. როგორი არის განწყობა კონცერტის წინ? ძალიან ამაღელვებელია ეს დღეები, იმიტომ რომ მართლა თქვენ სწორად აღნიშნეთ, მე-14 საუკუნიდან აღინიშნება ყოველ 25 წელიწადში და არასოდეს ვატიკანში ამ საიუბილეო დღეებთან დაკავშირებით ქართული სიტყვა, მრავალხმიანობა, სიმღერა, გალობა არასდროს არ ყოფილა. ეს არის პირველი შემთხვევა და 21 რიცხვში გორის კამერულმა გუნდმა, ქალთა გუნდმა გახსნა ეს ესე რომ ვთქვათ, საქართველოსთვის უმნიშვნელოვანესი ისტორიული ფაქტი. პირველი კონცერტი გავიარეთ უკვე და არაჩვეულებრივი რეზონანსი ჰქონდა ამ კონცერტს, იმიტომ რომ თქვენ ახლა იცით, რომ თეონა ცირამუაც და გორის გუნდიც ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზმია ჩვენი კულტურისთვის და საუკეთესოდ წარმოაჩინეს ყველაფერი ქართული, იყო ძალიან კარგი გამოხმაურება, იყო ბევრი ადგილობრივი იტალიელებს გულისხმობ სახელოვნებო წრეების წარმომადგენლები და ძალიან მაღალი შეფასებები ვისმინეთ. ამის შემდეგ ჰქონდა შეხვედრები როგორც ჩვენ დიასპორასთან, ისე საელჩოების დახმარებით ბევრ სხვადასხვა ორგანიზაციებთან კულტურის კუთხით და დღეს გვაქვს განსაკუთრებული მნიშვნელობის დღე, როდესაც სამების, ანუ საქართველოს კამერული გუნდი, რომელიც ცნობილი
შექმნილია როგორც ამების საკათედრო ტაძრის გუნდი ბატონი სვიმონ ჯანგულაშვილის ხელმძღვანელობით. მათთვის ეს უკვე მეორედ არის ასეთი დონის ღონისძიებაში მონაწილეობა. ყველას გვახსოვს, რომ სიქსტის კაპელაში რამდენიმე წლის წინ პაპ ფრანცისკეს ზუსტადაც რომ ესე იგი ინიციატივით მოხდა პირველად ეს ღონისძიება და დღეს იმ ტაძარში შეასრულებენ, სადაც პაპი დაიკრძალა და ეს ისტორიული მნიშვნელობის დღეა. ამას ყველაფერს თან ერთვის ისიც, რომ საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელი პრემიერ-მინისტრის ვიზიტია და ხვალ იქნება უმაღლესი დონის შეხვედრები. შემდეგ საპატრიარქო გუნდი გააგრძელებს ფლორენციაში კონცერტს და მოკლედ დიდი ფართე პროგრამით ვართ, ასე რომ ვთქვათ, წარმოდგენილი და მართლა ისტორიული მნიშვნელობის არის ყოველ შემთხვევაში ჩვენი კულტურისთვის ნამდვილად, იმიტომ რომ ეს უნიკალური შანსია, რომ ჩვენი უნიკალური კულტურა ჩვენ 1700 წლის ისტორია გვაქვს ქრისტიანობის და ქრისტიანობა ერთ-ერთი უძველესი ერი ვართ და ძალიან დიდი მნიშვნელობის არის თავისთავად კულტურისთვის, რომ ასეთ ადგილას ევროპის და მსოფლიო კულტურის ცენტრში ისმოდეს ქართული გალობა, ქართული პროფესიული მუსიკა, როგორც თანამედროვე, ისე ფოლკლორი, ყველაფერი ეს ნაზავი იყოს სწორად წარმოჩენილი იმისთვის, რომ მართლა ახლა იუნესკო იცით, რომ მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაშია შეტანილი ქართული მრავალხმიანობა და ეს სწორედ ის უნიკალობაა, რაც ყველასგან გამოგვარჩევს და ვფიქრობ, რომ საამაყოა ძალიან ის, რაც დღეს სანტა-მარია-მაჯორეში მოხდება, სულ ცოტა ხანში დავიწყებთ და ცოტა ესეთი ღელვა ახლავს ამას ყველაფერს, იმიტომ რომ სასიამოვნო მომენტია და ყველა ვხვდებით, რომ დღეს ჩვენი ქვეყნის საუკეთესო ესეთი გუნდი, ხელოვანები წარმოაჩენენ და იმედი მაქვს, რომ დიდი წარმატება ექნებათ და ვუსურვებ. ჩვენ ახლა კადრში ვხედავთ, რომ თქვენი იმყოფებით სწორედ სანტა-მარია-მაჯორეს ბაზილიკის წინ. საინტერესოა, როგორ შეირჩა ეს პროგრამა. პირველად თქვენც აღნიშნეთ, რომ არის ქართველი ხელოვანები წარმოდგენილი ამ იუბილეზე. როგორ მოხდა ეს ყველაფერი? დეტალები ძალიან საინტერესოა. იცით რა არის წელს საერთოდ ამ წლის განმავლობაში საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ერთად ძალიან ესე მჭიდრო კავშირში ვგეგმავდით თელ საერთაშორისო პროგრამას და მოვასწარით და ესე იგი ვატიკანის საელჩოსთან ერთად იყო ეს შემოთავაზება იმუშავეს არაჩვეულებრივად და მოვხვდით აი ამ საიუბილეო ესეთ ღონისძიებებში, რაც არის ძალიან დიდი პატივი ქვეყნისთვის, რომ აქ იყოს წარმოდგენილი. იმიტომ რომ მილიონობით ტურისტი და მომლოცველი ჩამოდის ესეთ დროს და მოკლედ ძალიან დიდია ინტერესი და საელჩოს ჩართულობა როგორც რომის, ისე ვატიკანის ბუნებრივია ორივე საელჩო რომშია განთავსებული, ძალიან მაღალი იყო. მადლობა უნდა უთხრა ჩვენ ელჩს ვატიკანში და რასაკვირველია საგარეო საქმეთა სამინისტროს, იმიტომ რომ ჩვენ მხარდამხარ მუშაობთ და მივდივართ იმ გზით, რომ ნამდვილად ეს არის ჩვენი კულტურის ევროპული ინტეგრაცია, რომ ვიყოთ ყველა მთავარ სცენებზე თუ ადგილებში წარმოდგენილი და ხმამაღლა ისმოდეს კულტურის ხმა, კულტურის დიპლომატიის მნიშვნელობაზე ხა არ დავიწყებ საუბარს, იმიტომ რომ კულტურა ნამდვილად ლოკომოტივია ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნისთვის, ის რაც წინ მიდის და ამას ყველაფერს უკან მოყვება ჩვენი ქვეყნის ის მრავალფეროვნება, რაც საქართველოში არის და როგორც ეკონომიკური მდგენელისთვის, რომ უწყვეტი განვითარება ჩვენი ქვეყნის და ეკონომიკური განვითარება ისე პოლიტიკურ ასპექტში კულტურას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს არის ის ენა, რომელიც სულ ამას ვამბობ, რომ ყველაზე ადვილად მიდის ადამიანების გულებამდე, ყველა გზას და ყველა კარს გიხსნის ისეთი კულტურა გვაქვს და ისეთი მემკვიდრეობა გვაქვს, რომ ჩვენთვის მთავარია, რომ ეხლა დღე და ღამე ვიშრომოთ იმისთვის, რომ უბრალოდ ყველგან ვიყოთ წარმოდგენილები. ეს ერთის მხრივ მინდა გითხრათ, რომ
ეხლა ეკონომიკურს და ქვეყნისთვის მნიშვნელობაზე ჩვენი დარგის ადამიანებისთვის უმნიშვნელოვანესია მათი ჩართულობა, მათი რეალიზებულობა, მათთვის мотивация იმისი, რომ რასაც აკეთებენ, ეს იყოს სწორად შეფასებული და სწორად დანახული და ამ სცენებზე, როდესაც ეს ადამიანები წარმოაჩენენ თავის ქვეყნის, თავის ნაშრომს და ქვეყნის მემკვიდრეობას და აი ამ საგანძურს, რაც გვაჩნია მათ სახეებს და მათ ემოციებს რო ვხედავ, გარდა იმისა, რომ მაყურებლის ემოციასაც ვხედავთ ესეთ დროს. ეს არის იმის ინსპირაცია, რომ ხვალ და ზეგ საუკეთესო ტრადიციები კიდე გაგრძელდეს. ეს იქნება არა მხოლოდ მუსიკაში, არამედ ხელოვნების სხვადასხვა დარგებში და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მოტივირებულები ვართ იმისთვის და ეს არის ჩვენი გუნდის მთავარი როგორ გითხრათ, ამოსავალი წერტილი და პრიორიტეტი, რომ სწორედ ამ გზით ვიაროთ და მართლა ვიყოთ მსოფლიოს საუკეთესო ადგილებში წარმოდგენილი, იქ სადაც კულტურის ხმა, ქართული კულტურა ნამდვილად უნიკალური უნდა იყოს წარმოჩენილი შესაბამისად და მადლობა თქვენ დაინტერესებისთვის. თქვენი ფრაზა, რომ ეს არის ნამდვილი ევროპული ინტეგრაცია და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე, რასაც აკეთებენ კულტურის მოღვაწეები, მაგრამ ასევე ძალიან გვაინტერესებს როგორ ჩაიარა შეხვედრამ დიასპორის წარმომადგენლებთან, იმიტომ რომ როგორც ვიცით, თქვენ ახსენეთ კიდეც რომ შეხვდით სამრევლოსთან არსებული კულტურის ცენტრის და საკვირაო სკოლის პედაგოგებს, მათი განწყობა როგორია? გუშინ შევხვდით რომში, იტალიის საელჩოში, ელჩთან ერთად და მამა იონეს რომის სამრევლოს მინდა უთხრა ძალიან დიდი მადლობა. იმიტომ რომ ფლორენციაშიც ვიყავით სულ ცოტა ხნის წინ და იქაც შევხვდით და უკვე აი ამ კულტურულ პროგრამის ერთ-ერთი ნაწილია სწორედ საგარეოსთან ერთად რომ ადამიანებთან გქონდეს პირდაპირ ჩვენს დიასპორებთან პირდაპირ კავშირი. ისინი ძალიან პოზიტიურად არიან განწყობილები, უამრავი პროექტი ზუსტადაც რომ კულტურის ნაწილში განვიხილეთ და აღვთქვით სულ ცოტა ხნის წინ რომში მაგალითად სპექტაკლი აი ძალიან სწრაფად გავაკეთებინეთ რომში თეატრს და ვისაუბრეთ დეტალურად სხვადასხვა პროექტებზე, სხვა შორის ფესტივალია, რომელიც დაახლოებით 10 წლის წინ დასავლეთ ევროპის ეპარქიებში ერთმანეთში ცვლიან ესეთ გამოცდილებას. ამ ფესტივალზე ვისაუბრეთ, მომავალ წელს იქნება ისევ რომში ჩაატარონ და უდიდესი მადლიერებით მინდა მათი თითოეულის ჩართულობას უპასუხო და უთხარი გუშინაც ვიყავით დღესაც ტაძარში დილას და არაჩვეულებრივი კეთილგანწყობილი შვილებთან ერთად იყვნენ, ოჯახებთან ერთად იყვნენ დღეს და მათაც ვულოცავ აქედან და საუკეთესოს ვუსურვებ და ჩვენ ვისაუბრეთ, რომ აუცილებლად ვიშრომებთ იმისთვის, რომ ძალიან ბევრი ემიგრანტი დაბრუნდეს საქართველოში, ვისაუბრეთ ყველა დეტალებზე, რაც მათ აღელვებდათ, აინტერესებდათ და გახსნილი ძალიან კარგი და თბილი შეხვედრა გქონდა და მამა იონემ მერე მითხრა, რომ ძალიან კმაყოფილები იყვნენო, გაუზიარებიათ როგორც ჩანს თავით მოსაზრება და მე მთელი გულით ვფიქრობ, რომ ჩანს ის, რომ როგორი სუფთა გულით ჩვენ აი ემოციები არის იმხელა ამ ადამიანების სახეები რო გახსენდება და მათი იდეები რო არ არსებობს, რომ შენი ქვეყნის განუყოფელი ნაწილი არიან და ჩემთვის ეს ძალიან ემოციურია, მათი თითოეულის ისტორია გვაინტერესებს და ისინი ძალიან მნიშვნელოვანია ეს ადამიანები და მათი გაკეთებული საქმეები. კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, სანამ დაგემშვიდობებით, უკვე ცნობილია საქართველოს პრემიერ-მინისტრი იმყოფება რომში და ის ასევე შეხვდება რომის პაპს. მოგვიყევით ამ შეხვედრის შესახებ, რა შეგიძლიათ წინასწარ გითხრათ?
წინასწარ გეტყვით, რომ ხვალ დილას ძალიან ადრე გვეწყება ოფიციალური შეხვედრები ვატიკანში, რასაკვირველია პრემიერის ჩართულობა ხაზს უსვავს კიდევ ერთხელ მნიშვნელოვნებას ჩვენი აკოფნის და მისი აკოფნით ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ხდება და ძალიან ინტენსიურია ეს ურთიერთთანამშრომლობა, მე ეს ძალიან მახარებს. შემდეგ შევხვდებით კიდე რამდენიმე ოფიციალურ პირს და მე უშუალოდ მექნება შეხვედრა განათლებისა და კულტურის საკითხებში ერთ-ერთ კარდინალთან, რომელიც არის პრეფექტი განათლებისა და კულტურის საკითხებში. ვფიქრობ, რომ ძალიან ჩანს ჩვენი ქვეყნისადმი დამოკიდებულება და მე ვფიქრობ, რომ ყველა ძალიან აქტიურია ვატიკანთან ურთიერთობა, არა მხოლოდ კულტურის, არამედ სამეცნიერო და სხვადასხვა მიმართულებით და დაწყებულია ეს რამდენიმე წელია 2020-21 წლიდან აქტიურად ეს თანამშრომლობა და მე ძალიან მოხარული ვარ და იმედს ვიქონიებ, რომ უმაღლეს დონეზე შეხვედრაც გულთბილ ვითარებაში ჩაივლის. დიდი მადლობა ამ ჩართვისთვის. ჩვენ დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ ვიცით, რომ სულ ცოტა ხანში დაიწყება სახელმწიფო კამერული გუნდის კონცერტი და დარწმუნებული ვართ, რომ ისეთივე წარმატებული იქნება, როგორც გორის ქალთა კამერული გუნდის კონცერტი იყო. დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთთ, რომ რომიდან პირდაპირ ეთერში გვერდებოდა კულტურის მინისტრი თინა თინრუხაძე. აგრძელებთ იმედი ლაივს, საუბრობთ ხელისუფლების გადაწყვეტილებაზე, გაუქმდეს ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაცია. ამ თემაზე სასაუბროდ გოგა ხაინდრავა შემოგვიერთდა სტუდიაში კონფლიქტების მოგვარების საკითხში ყოფილი მინისტრი, რომელიც დეტალურად ისაუბრებს ამ თემაზე. ბატონო გოგა, მოგესალმებით. მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ხართ. მოდით დავიწყოთ ამ გადაწყვეტილების მნიშვნელობით. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ დღეს იქნას გაუქმებული ეს ადმინისტრაცია და მოგვიყევით ზოგადად რატომ გადაწყვიტა სააკაშვილის ხელისუფლებამ მსგავსი ტიპის ნაბიჯის გადადგმა. საგამშვიდობისა გიორგობას გილოცავთ ყველას. დღეს დღესასწაულია საქართველოსთვის განსაკუთრებული, ყველა ჩვენი მფარველია წმინდა გიორგი და მისი მადლი ფარავდეს ჩვენ ქვეყანას. ძალიან მნიშვნელოვანია 20 წელი ველოდებოდი ამ დღეს, მინდა გითხრათ რა. იმიტომ რომ არანაირი სამხრეთ ოსეთი ბუნებაში არასოდეს არ არსებობდა, არ არსებობს და არ იარსებებს. ეს იყო აი როგორც კაენის ნიშანი ოკუპაციის საქართველოში. პირველი რაც გააკეთეს ბოლშევიკებმა, როცა შემოიჭრენ და დაიპყრეს საქართველო, ეს იყო აი ამ სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის შექმნა. მინდა გითხრათ, რომ 1926 წლის აღწერით, საბჭოთა კავშირის აღწერით, 2 წლის მერე, 4 წლის მერე აი დაარსებიდან ცხინვალში ცხოვრობდა 4 ოსური ოჯახი. და ეხლა ოსები მე სკოლა ისე დავამთავრე, რომ არ ვიცოდი, რომ სხვადასხვა ხალხი ვართ. ჩვენი ეხლა არც ერთი იქ ოჯახი, მე ეხლა იქ 2 წელიწად ნახევარი გავატარე, იქ ოჯახი არ არის შერეული ოჯახი რო არ იყოს რა. ეხლა ოსები ჩვენი ძმები არიან, ერთადერთი ერი კავკასიაში მართლმორწმუნე, ჩვენ მართლმადებელი და ჩვენი ურთიერთობები ნუ საუკუნეებში მიდის. ეხლა თამარ მეფის მეუღლე იყო დავით სოსლანე, ეხლა რაზე ვლაპარაკობთ, ხო? ესა რასაც ჩვენ ეხლა აქ ვილაპარაკებთ, არაფერ კავშირში არ არის ქართველების და ოცების ურთიერთობასთან. ეს არის იმპერიული მოქმედება საქართველოს ტერიტორიაზე ოკუპაციის პირობებში, რასაც ჩადიოდა რუსეთი და რასაც ნუ მისი დამქაშები როგორც იქით, ისე აქით. ერთადერთი ოსეთი ანუ ალანია არსებობს ქედს გაღმა. მსოფლიო ისტორიაში არ არსებობს ისეთი მეორე პრეცედენტი, რომ ქედი ყოფდეს ქვეყანას ორ ნაწილად და ერთ ნაწილში ცხოვრობდეს 950.000 კაცი და მეორეში 40. წარმოუდგენელია. სანამ 1980 წელს გვირაბს კომუნისტები გვირაბს გააკეთებდნენ, როკის გვირაბს, მანამდე ალანიიდან, ვლადიკავკაზიდან, ძაუჯიკაო, რაც ოსურად, რასაც ქვია, იქიდან რომ მოხვედრილიყავი ცხინვალის რეგიონში, ნახევარი საქართველო უნდა გაგევლო. ქარელში, გორში და ნუ კახეთში, ნუ შეუდარებლად უფრო მეტი ოსური ეროვნების წარმომავლობის ადამიანები ცხოვრობენ, ვიდრე ცხინვალის რეგიონში და ყოველთვის ესე იყო. ამიტომ არანაირი პირობა იმის, რომ რაღაცა ფორმით, სახელმწიფოებრივი რაღაცა ფორმის იქ ყოფილიყო ერთეული არ იყო, ეს იყო წმინდა ოკუპაციის ნიშანი. აი გითხრეს, რომ აი დაგინაწევრებთ ამ ქვეყანას. ეგრეც მოხდა აჭარას შექმნეს მერე საერთოდ რელიგიური პრინციპი წარმოუდგენელი, აფხაზეთი, ზაქათალის ოლქი და ასე შემდეგ. მიდიო აი გლიჯავდნენ ბოლშევიკები საქართველოს და ესე იყო სულ პირველი, რაც დამოუკიდებელი საქართველოს
თანამედროვე ისტორიაში მოხდა, ზუსტად გამსახურდია გააუქმა ეს აბსოლუტურად აი ოკუპაციური ოკუპაციის სიმბოლო. ხო? მისი აღდგენა იყო იმ პოლიტიკის გაგრძელება, რასაც ბოლშევიკები ჩადიოდნენ საქართველოში და სააკაშვილი იყო იმ პოლიტიკის გამგრძელებელი, მისი ბიძა FSB-ს თანამშრომელი ალასანია. ეგ იყო დავალებას, რომელსაც ისინი ასრულებდნენ. მე ამის მომსწრე ვარ მიზან მიმართულად 2004-6 წლებში იკავებდნენ თანამდებობას და გაიხსენეთ რა სიტუაცია იყო ურთიერთობები როგორი იყო და როგორ გაჩნდა ეს იდეა. აი ხა მინდა გითხრათ რომ იმ მომენტისთვის რა საერთოდ ორ ნაწილად იყო სამშვიდობო ორივე მეხებოდა მე აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონიც. ცხინვალის რეგიონი ეუთოს ეგიდით მიდიოდა. ცხინვალში იყო ეუთოს მისია. ეუთოს მისიის ხელმძღვანელი იყო მონაწილე იმ შერეული საკონტროლო კომისიის, რომელიც ასე ვთქვათ, აი ამ რეგიონში ოკუპირებულ რეგიონში ისე ვიძახე. ესე თუ ოკუპირებული რეგიონი, არანაირი სეპარატიზმი იქ არ იყო. იქ იდგა რუსული ჯარი, რომელსაც ჰქონდა დაპყრობილი ეს ტერიტორია და აკონტროლებდა ამ ტერიტორიას. ამ პირობებშიც კი მაინც მაშინ ასე ვთქვათ, საერთაშორისო თანამეგობრობას უწევდნენ ანგარიშს რუსები, ამიტომ ამ შერეული საკონტროლო კომისიის გადაწყვეტილებები იყო სავალდებულო რეგიონში ნებისმიერი და ამას ხელს აწერდა, ესე იგი, ქართული მხარე, რომელსაც მე წარმოვადგენდი, ჩრდილო კავკასი, ჩრდილო ოსეთი, ალანია, ანუ რუსეთის მხარე და წარმომადგენლობა იმის, რა ქვია, ვინც ცხინვალის აი ამ სეპარატისტული ადმინისტრაციის, ხო, მაგრამ ეს სავალდებულო იყო. როგორც კი მე საერთოდ არ მესმის, ის ზურას გადაწყვეტილება იყო, ზურას თხოვნით მოვხდი მე საერთოდ იქ ჟვანიასი. აი პირველივე დღეებიდან, როდესაც რეალურად ძალიან კეთილგანწყობილი ურთიერთობა იყო უკვე იმ დროისთვის საზოგადოებაში, ქართველებსა და ოსებს შორის. ისე ვიმეორებ, იქ ოჯახი არ იყო შერეული რო არ ყოფილიყო, ისე რაღაცა ეთნიკურად წმინდა ოჯახი არ არსებობდა. ამიტომ ერგნეთის ბაზრობა იყო, სადაც 4000 კაცი იკრიბებოდა ყოველ დღე. ეხლა შენ წარმოიდგინე, მაგად ქართველები და ოსები ვინ კითხულობდა იქ ვინ არის. მაგათ გარშემო ოჯახები, ნათესავები, ინტერესები ჩათვალე რომ ყველა ერთად იყო ჩართული რაში? კეთილდღეობაში, ხო ეს ბიზნესი იყო, ხო ეს ერგნეთის ბაზრობა გააუქმეს. ხო, თუმცა სააკაშვილის ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეექმნა ადმინისტრაცია, აერჩიათ პრეზიდენტი და ასე შემდეგ. მანამდე მოხდა აბსოლუტურად უპრეცედენტო რამ. იმ დროს ძალიან კარგი ელჩი იყო ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოში. 2004 წელს 3 თვეში თებერვალში დამნიშნეს სახელმწიფო მინისტრად. ზაფხულში იყო მცდელობა შეერაღებული ძალების შეყვანის ცხინვალში და ამერიკის ელჩმა ზურამ და ამერიკის ელჩმა გააჩერეს ეს სიგიჟე. ამის კადრები არსებობს, თქვენ შეგიძლია ნახოთ, ხო? იმ დროს. მცდელობა იყო უკვე პირველი. ესეც ხო ნათელი იყო, აბსოლუტური კრახისთვის იყო განწირული ნებისმიერი მცდელობა სამხედრო გზით ამ იმის პრობლემის გადაწყვეტის. იმიტომ რომ ხო აი ხა უკრაინა გაჩვენებს დღეს ვხედავთ, ხო? ვის უნდა დავპირისპირებოდით, წარმოგიდგენიათ, ახლა ჯერ ეს ერთი ის კონტინგენტი, რომელიც იქ იდგა, ისიც იქნებოდა საკმარისი იმისთვის, რომ ვერანაირი წარმატება სამხედროსთვის ვერ მიგვეცია და საერთოდ ვინ მოგცემდა ამის შესაძლებლობას და ამის უფლებას. მიზან მიმართულად ხდებოდა აი ზუსტად იმ გეგმის განხორციელება, რომელიც მოსკოვში იწერებოდა. ხო, ჯერ ჩატარდა არჩევნები, ხო? პირველი ნაბიჯი ეს. არჩევნები მერე ჩატარდა. მანამდე იყო გზა გახსნილი იყო, ავტობუსი დადიოდა გორსა და ცხინვალს შორის. მეცაც გეტყვით რა, გადაწყვეტილება უკვე მიღებული ელექტრომატარებელს ევლო. პრაქტიკულად ორი ქარხანა მუშაობდა, იქ ელექტრო რაღაცებს აკეთებდნენ და წყალს. ყველაფერი გორში იყიდებოდა. ის ბაზარი ცხინვალში იყო გაერთიანებული. მოკლედ ყველაფერი იყო იმის წინა პირობა აბსოლუტურად შექმნილი იყო იმისთვის, რომ იქ მშვიდობა დამყარებული იყო. ხო და იმ ეტაპზე რუსეთის მხრიდანაც არ იყო ასე ვთქვათ განწყობა. ყოველ შემთხვევაში მე რასაც ვხედავდი მოლაპარაკების პროცესში, რომ იქ რაღაცა, იმიტომ რომ აბსოლუტური აბსურდია, ხო ჯერ ეს ავტონომიური ოლქია აბსურდი და მე საერთოდ დამოუკიდებელი სამხრეთ ოსეთი ხო ეხლა ნონსენსია რა ეხლა მინ დაიჯერებს თვითონაც არ ჯერათ ხო ამის მიზან მიმართულად მიდიოდა ამისკენ ესე იგი ავტობუსი მოდიოდა გორიდან ცხინვალში გააჩერეს
მერაბიშვილის ბრძანებით ჩაიყვანეს გოლის პოლიციაში და 70 კაცი მოკლეს ცემაში, ოსები რა, ცხინვალის მოსახლეობა. და აი ეს ნაცემი დასისხლიანებული ხალხი ჩასვეს ავტობუსში და გაუშვეს ისევ ცხინვალში. ბუნებრივია ეგ რეაქცია როგორი იყო? პრესა, რუსული და ეს იყო მთელ მსოფლიოს მოსდეს ეს ამბავი, ეუთოში ჩაიწერა და ამავდროულად და ამავდროულად. ამის გამო იძულებული ვიყავი მე დაურეკე სოზარ სობარი იყო მაშინ იმისი რა ქვია სახალხო დამცველი და ერთად ჩავედი და დავიარეთ ეს ყველა ოჯახები და ნუ აი ბოდო ახლა ნუ წარმოგიდგენთ რა იყო ამ ქცების მიზანი ანუ რატომ ეს ადამიანი მიზან მიმართულად ხდებოდა მე იყო არ დამავიწყდება არასოდეს ევნევიჩი იყო ესეთი რუსეთის სამშვიდობო ძალების სარდალი თელს რუსეთის სამშვიდობო მისიები ბევრ ქვეყნებში იყვნენ და ერთ-ერთი ცხინვალში იდგა ხო იქ ესე იგი ეს სარდალი იყო თბილისში ჩამოსული, იყო დიპლომატიური მანქანით, რუსული დიპლომატიური მანქანა, მაშინ რუსეთის საელჩო იყო საქართველოში. თბილისიდან მოდიოდა და შემთხვევით ხო გესმის. აღმოჩნდა მის მანქანაში რატიანი იყო გვარად სხვათა შორის სტასის კორესპონდენტი. ამ მანქანას ალყა შემოარტყეს ოქროაშვილის ბრძანებით, უმტრევდნენ შუშებს და 40 წუთის განმავლობაში თავდასხმა მიდიოდა დიპლომატიურ მანქანაზე, როდესაც აბსოლუტურად ნათელი იყო ის ბრონირებული მანქანა იყო და ვერაფერს ვერ უზავდი და ამ რატიანს პირდაპირ რეპორტაჟი მიყავდა მანქანიდან და ეუბნებოდა, აი ნახეთ, ეხლა მიდის თავდასხმა, ამის გამო საპროტესტო ნოტა მივიღეთ, ეს ვენის კონვენციის უხეში დარღვევა იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვინმე ურჩევდა ქვეყნის ფარგლებს გარედან ასეთი პოლიტიკის გატარებას თუ იყო რაღაც დაპირება რომ საერთოდ მე მინდა გითხრათ ეხლა ეს ნათქვამი მაქვს მაგრამ არ მის იმედია რომ ეს საგამოძიებო კომისია რომელმაც ძალიან სერიოზული კვლევა ჩაატარა რა მას ყველაფერს დაადასტურებს სააკაშვილი იყო მოსკოვის პროექტი და მე მინდა გითხრათ რატო ნუ ეს ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია რომელიც დღეს 23 ნოემბერია მე ვიყავი დილას იქ მიტინგზე, იმიტომ რომ იმ მომენტში კიდე მეც მჯეროდა იქ რაღაცა ახალი თაობა მოვიდა, ჩამოფრინდა ივანოვი. საგარეო საქმეთა მინისტრი რუსეთის. დილით შევიდა შევარდნაძესთან, რომელიც არაპირებდა გადადგომას და ეს ნამდვილად ვიცი რომ არაპირებდა არანაირად გადადგომას, 2 საათი ილაპარაკეს, იქა გამოვიდნენ იქიდან და შევარდნაძემ გადადგომის შესახებ გააკეთა განცხადება. მე არ ჩემ ფილმშია შესული, არასოდეს არ დამავიწყდება ესეთი გზელი მაგიდა თავში ზის ივანოვი, მარჯვნივ შევარდნაძე, აქ იცხედან ეს სამეული ჟვანია, ბურჯანაძე, სააკაშვილი და იქ ათქმევინა რომ მე მივდივარო. ზუსტად შემდეგ გიორგობაზე 6 მაისს დაიწყო ვარდების რევოლუცია აჭარაში. ძალიან მძიმე მდგომარეობა იყო. მე ვიყავ ერთადერთი მინისტრი მაშინდელი, რომელიც ბათუმში შესვლა მოახერხა და ვხედავდი იქ რა იყო შეიარაღებული ძალები, სამხედრო ჯგუფები იყო გამოსული ქალაქში. ის საზღვარიც მაშინ ჭორო იმაზე გადაკეტილი იყო და რუსული სამხედრო ნაწილი დიდი ძალიან იდგა იქ, რომელიც პირდაპირ ღიად უჭერდა მხარს იმას რა ქვია ასლან აბაშიძეს და აი წკიბზე იყო რომ დარჩენ იქ შეიძლებოდა ის დაწყებულიყო შეერაღებული კონფლიქტი. ჩამოფრინდა იგივე ივანოვი, ჩაისვა იმაში რა ქვია თვითფრინავში ასლან აბაშიძე და წაიყვანა მოსკოვში და მაშინ მე ვახდი პირველი ვიზიტი სააკაშვილის იყო მოსკოვში. პუტინთან შეხვედრა, როცა თვალებში ჩახედა და გამოგვიცხადა რომ ამ კაც საქართველოს უყვარცო, მე მის თვალებში დავინახეო. ესე იგი მიზან მიმართულად, აი რომ გამოყვეთ აი ეს მთელი, ასე ვთქვათ, ეს ჯაჭვი, აი ამის რომ შევაერთოთ ერთად და მე იმედი მაქვს რომ ეს კომისია შეერთებს და სასამართლო ამას ყველაფერს ასე ვთქვათ, ლოგიკურ საფუძველს უპოვის, მივალთ იქამდე, რომ ჩემი მოხსნის მერე პირველი რაც გააკეთეს, გააუქმეს შერეული საკონტროლო კომისია. ფაქტიურად ერთადერთი ორგანო, რომელსაც ჰქონდა შესაძლებლობა, რომ იქ მშვიდობა რაღაცა და ხშირად იყო შემთხვევები იქ სუ იყო აქედან დარღვევების სროლები და ნუ ჩვენი ასე ვთქვათ ერთად მუშაობა ეუთოს ეგიდით გვაძლევდა შესაძლებლობას რომ აი ეს რაღაცა პრობლემები იქ მშვიდობიანად დარეგულებული იყო არ გახსოვთ ალბათ თქვენს უყველას ეს 50 კაცი რო გააგზავნეს იქა ვითომ შეიარაღებულები დაცვის პოლიცია იყო ჩააწვეს სამხედრო პოლმები ისინი გრანატამეტები და ავტომატები მიცეს ამ დროს საერთოდ საქმის გაგებაში არ იყვნენ ამ საქმის და იქ დააკავეს მაშინ და მუხლებზე დააყენეს ცხინვალის ცენტრში და ეს თელი ამბავი იყო და მე მაშინ ჩავედი იქ ცხინვალში და
მოკლედ დიდი ამბით ამით რა მოხდა საკომუნიკაციო არხები დაიხურა და თანამშრომლობის ფორმატი აღარ არსებობს. მოამზადეს 2008 წლის აგვისტო. მოამზადეს და 2008 წლის აგვისტო რომ მომზადებული იყო ამაზე ძალიან მარტივი აქ ამას ბევრი ცოდნა არ ჭირდება. ყოველ წელიწადს რუსეთი ატარებდა წვრთნას კავკას 2005-2006. ის წელს იყო კავკას 2008. იქვე, აი, ქედს გადაღმა, ჩაატარეს, იქიდან წამოვიდა მთელი სამხედრო ნაწილი, დაქოქილი ტანკები იდგა როკის გვირავთან. იქიდან გვირეკავდნენ, ის დვალეთია. იქ დვალები ცხოვრობენ, ქართველები არიან. აი, პირდაპირ ვლადიკავკაზიდან რო გამოდიხარ, სანამ დარეალის ხეობაში შეხვალ, უკანა ის დასახლება არიან დვალები, დვალეთი ქვია. გვირეკავდნენ და გვეუბნებოდნენ რომ აი აქ დგას კოლონები სამხედრო დაქოქილი ტანკებით ელოდნენ ნიშანს რომელიც სააკაშვილმა მიცა 2007 წლის 7 აგვისტოს 2000 წლის 7 ოლიმპიადის დაწყების დღეს მე არასოდეს არ დამავიწყდება კადრი როდესაც ბუში და პუტინი ერთად მოდიან და აი ამაზე და პუტინიო და ის ხელებს მაშინ ეუბნება რომ აი თავს დაესხნენო მშვიდობიანი მოსახლეობის გაუხსნეს ცეცხლი და ეს ისი როგორი ზღაპარია რაც ჩვენ ახლა გვესმის იმიტომ რომ ის მისია რომ დაეხველებინა ვინმე ცხინვალში ან თამარაშენში იმასაც იწერდა ის მისია იმ მისია იქ იჯდა ეუთუს მისია რომელიც ყველა გასროლას ყოველთვის იქ ცნობილი იყო ყოველთვის ჩვენ ღებულობდით ანგარის სად ვინ გაისროლა სად ვინ რაღაცა გააკეთა სად დაარღვია და ეხლა გრადებით რომ ცეცხლი გაიხსნათ ცხინვალის მიმართულებით ის როგორ ფიქრობ არ იქნებოდა დაფიქსირებული წუთებში წამებში და ამ ეგრეთ წოდებულმა ადმინისტრაციამ და იმ საზღვრებმა ეგრეთ წოდებულმა საზღვრებმა რომელიც მერე შექმნეს სააკაშვილის ხელისუფლების დროს პრინციპში გამოიწვია ის რომ ფორმალურად ოკუპანტ მხარეს მიეცა საშუალება რომ მათ კიდევ უფრო მეტი ტერიტორია დაეკავებინათ ეს უკვე დაგვირგვინებაა ამის და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მე ყოველთვის ვიძახდი რომ ის ხელისუფლება უნდა იყოს გასამართლებული სამშობლოს ღალატზე პირველ რიგში არანაირი ის მეორე ხარისხოვანია რომ ეკიპარავდნენ ფულს და რაღაც რასაც აკეთებდნენ თავარი არის შენ წარმოიდგინე რა ოკუპირებულ ტერიტორიაზე სადაც უცხო ქვეყნა აი ხო ეკითხებიან რუსეთი ოკუპანტია სულ ხო ის ქონდათ რომ აი ოკუპირებული ტერიტორიაზე ჩაატარეს არჩევნები ოკუპირებულ ტერიტორიაზე არანაირი სამხრეთ ოსეთის არ ყოფილა ის იყო ოკუპირებული ტერიტორია რუსი ოკუპანტების მიერ სამხედრო ნაწილები იდგა იქა ყველა ის ადამიანი რომელიც ჩაწერეს სიაში რომ ვითომ მორჩევნებში მიიღო მონაწილეობა არანაირი არჩევნები არ ჩატარებულა შეადგინეს სიები ვინც იქ ცხოვრობდნენ მოსახლეობის ასაკსვი და მიუწერეს რომ ვითომ ხმა მიცეს ყველა იმ ადამიანი გაწერეს ციხისთვის ის იყო კონსტიტუციის და კანონის დარღვევა პირდაპირ დღეს ეს სიები რომ ამოიღო ყველა ის ადამიანი უნდა იყოს დაპატიმრებული კანონი უმძიმესი დანაშაულის გამო იმიტომ რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე აირჩიეს პრეზიდენტი შენ წარმოგიდგენია ამაზე დიდი ღალატი რა უნდა იყოს როდესაც იმ აი ვიშის თავრობა რო იყო გერმანიის დროს აი პარიზელი კაჯუნას მშობლები რო ემსახურებოდნენ ხო ვიშის თავრობა აი ეგ იყო მაგის გულისთვის კოლაბორაციონიზმი ქვია იმას რომ მაგის ისინი დაისაჯენ ყველანი საფრანგეთში ამის გამო და სხვა ქვეყნებში დანიაშიც და ბელგიაში იყვნენ თავრობები რომელიც ემსახურებოდნენ ოკუპანტს ამათ მაირჩიეს თავრობა ოკუპირებულ ტერიტორიაზე ეს ხო წარმოუდგენელი ამბავია საერთოდ ხო რასაც ჩვენ ლაპარაკობთ და მეცაც გეტყვით ეს არ იკმარეს და ის ტერიტორია რომელიც არასოდეს არც ერთი არც რუსეთის დროს არც საბჭოთა დროს არც ანანაირ დროს არასოდეს არ შედიოდა აი ამ წარმონაქმში რა აი კაენის ნიშანს რასაც ვედა ის მიუმატეს ახალგორის რაიონი ისევე როგორც ცხინ იმაში აფხაზეთში ზემო აფხაზეთი დაარქვეს არასოდეს იმ ტერიტორიას იქ საერთოდ სანამ ოქროაშვილმას აი ის არ ჩაიდინა და სააკაშვილი რა ჩაიდინეს იქ არც ერთ უცხოელ დამპყრობელს ფეხი არ შეუდგია არასოდეს კოდორის ხეობაში და ყველა საინტერესო რა იყო იცი იქ აფხაზები და რუსები შევიდნენ ახლა იქ რის აფხაზები რო შევიდნენ საწყობებში ამერიკული არ არის სულ ახალი აღმოჩნდა იქ და რა უნდოდა იქ ამერიკული არ არის ხორმე აი ეგ არის ეხლა ის ამას რო მიზან მიმართულა იმედი მაქვს რომ სასამართლო ამაში ყველაფერში გაირკვევა და აი თეა წულუკიანის და აი ამ
ეს კომისიამ ძალიან დიდი შრომა გაწია, ძალიან მეც ვიყავი იქ მიწვეული და ამაზე ყველაფერზე ვილაპარაკეთ. ეს არის პირდაპირი ღალატი, პირდაპირი ღია დაუფარავი. თან იცით როგორია ხელის გულზე როდევს, რომ ამას დიდი სიღრმე და ანალიტიკო და აი რასაც ჩვენ ვიძახით, რომ მოვყვეთ ნაბიჯ 2004 წლიდან, როდესაც ხელისუფლებაში სააკაშვილის ეს დანაშაულებრივი რეჟიმი, აი ნაბიჯ 2008 წლის ომამდე როგორ მიიღო კონფლიქტამდე, რა ომი ის იყო დღენახევარში დამტავდა. ბატონ გოგა, ეხლა ნაციონალები ბუნებრივი აქტიურობენ და ამბობენ, რომ დღეს სამგადაწყვეტილების მიღება ეს არის დაკვეთა მოსკოვიდან და მეორე მხრივ ეს არის გზავნილი, რომ ჩვენ აღარ გვაინტერესებს ეგრეთ წოდებული სალომე სამადაშვილი ლაპარაკობს ეს უთმობთ რუსეთს აი ამ რეგიონს. ყველა პატრონის მსახური რო არის რა, სადაც ბევრს აძლევენ იქ რომ ირბის ხოლმე რა. მე მაინტერესებს ლოგიკა. მოსკოვის დაკვეთა რატო იყო? ის რაც თვითონ შექმნა, რაც აღიარა მთელ მსოფლიოს აძალებს სირიას, გვატემალას, ვიღაცებს აძალებს რომ ცნონ, რატო მოგცემდა შენ შეკვეთას რომ გააოქმო? ეგ სალომე სამადაშვილის და ამ პარიზელი ქაჯუნის დონის ლოგიკაა, რომ რუსეთი რა რუსეთი? რუსეთმა ერთადერთი რაზეც დგას სამხრეთ ოსეთის რაც გინდა რა ქვია მაგას, გინდა ავტონომია, გინდა რამე რუსეთზე დგას და რატო გააუქმებდა? რატო მოგცემდა ეგეთ შეკვეთას? ეგეთ შეკვეთა რო დომოდა თვითონ გააუქმებს და მორჩა. შენ რატო დაგავალებს ამას, რომ ციყოს ესეთი ურთიერთობა? ესეთი ურთიერთობა რო არ არის, ამაზე მეტყველებს ყველა ნაბიჯი, რომელსაც ახორციელებს რუსეთი, გინდა აფხაზეთში და გინდა ცხინვალის რეგიონში. რომელსაც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ საბოლოოდ ეცადოს ყოველ შემთხვევაში, რომ მოწყვიტოს საქართველოს ეს ორივე რეგიონი. ჩვენ ძალისხმევას დეოკუპაციის პოლიტიკას რამენერად აკნინებს ახლა ადმინისტრაციის გაუქმება. არავითარ შემთხვევაში პირიქით ჩვენ დაუბრუნდით პირველნელ მდგომარეობას. აბსოლუტურად მთელი მსოფლიოსთვის. ახლა რუსებისთვისაც ნათელი იყო, ახლა ხო გეუბნები 102 კონტაქტი ქონდა აი ამ ორივე იმაში, მოლაპარაკებები, შეთანხმებები, ეს კომისიის ხდომები და ამავდროულად და ამავდროულად. სიცილად არ ყოფნიდა თვითონაც. ახლა ხო არის გარდა იმ ოფიციალური ურთიერთობის, ახლა 50-ჯერ შეხვდები კაც, ხო? ახლა თან ხან საათ, ხან ჟენევაში, ხან ვენაში, ხან ცხინვალში, ხან თბილისში, ხან მოსკოვში, ნუ რაღაც ისეთი ურთიერთობებიც ხო ყალიბდება. ახლა დიპლომატია მარტო მაგიდასთან ხო არ არის, აი ესე იძახნერის. ის კი არა, მეც გეტყვით, სანაკოევი ვინც იყო, ოღონდ იმისი პოლიტბიუროს წევრი იყო და მე ალანიის პრეზიდენტი იყო. იმასთან შეთანხმება, ზურამ იმიტომ მოკლეს, ზურამ მოიშორეს. ერთადერთი ვინც ასე ვთქვათ რეალურად უყურებდა ამ ამბებს და სახელმწიფოებრივად უდგებოდა საკითხებს იყო ზურა ჟვანია. და მე სანაკოევთან ვიყავე მაშინ მთელი ეხლა ამ მოკლე გადაცემაში მე თუ გინდათ იმას პროექტს მოგიტანთ, რაზე ვიყავით შეთანხმებული სანაკოევთან. გზის გახსნები და ნუ მთელი ამბები ეცინებოდა. რის სამხრეთ ოსეთის ახლა რა სამხრეთ ოსეთის. გასაგები. დიდი მადლობა. პირიქით, მადლობა. კინორეჟისორი გოგა ხაინდრავა იყო ჩვენი სტუმარი, იმედი ლაივი დღეს სამით გემშვიდობებად. ბრუნდებით 4 შაბათს 23 საათზე, მადლობა რომ გეხურებთ. ხომის.